მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გიორგი მანუქაძის არხი და დღეს მე დაგიბრუნდით აი ამ ვიდეოთი. როგორც მომწერეთ, გააჩინე ვილიჯერებიო, აი ავიღე კრეატივიდან და გადავყარე შემდეგ. ესე გავაჩინე და გადავყარე. აი ახლა არიან აქ ვილიჯერები. მოდი ზოგი რაღაცები წავართვათ ვილიჯერებს, ჯობია მაინც. აუ, წერა-ქვის წამოღება დამავიწყდა, მაგრამ არა უშავს. უბრალოდ წერა-ქვის გაკეთება დამავიწყდა. მოდით, ესე იგი, გამერულე ჩავწეროთ მაინც ყოველი შემთხვევისთვის. გამერულე keep inventory true. რომ მერე არ მოვკვდეთ, ან რომ მოვკვდეთ, რომ ისინი არ გქონდეს. მოდი ახლა ეს ხე მოვჭრათ ჩვენ. 1 2 რო გავაკეთოთ შემდეგ. ეხლა გავაკეთოთ, მოდი ჯანგლის ხეებისგან crafting table-ი. შემდეგ დავდგათ, გავაკეთოთ ორი ცალი. თუ ჯოხი დაგვრჩება ერთი წელი და უნდა მოვჭახოთ კიდევ ერთი ხე. რო შემდეგ გავაკეთოთ კი წერაქვი. შემდეგ ამ წერაქვისგან გავაკეთებთ. ოი, იქ დამრჩა? ვაი, აქ დამჩენია. წავიდეთ, ვაიმე, გავიჭრეთ აქეთ. აი ესე, დავქრაფთოთ კიდევ და კიდევ ესა, ესე, შემდეგ ვარედინოთ. მოდი, ეს ხე ეს მოვტეხოთ. მოდი. მოვტეხოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 და ესე აი 10. წავიდეთ ჩვენ crafting table-თან და დავამზადოთ, ესე იგი დაგვჭირდება ეს აი ესე, მერე დაგვჭირდება აუ, რა ვქენი? აუ, იგი ასე კეთდება? ნუ კარგით. დაგიბრუნდით მეგობრებო, აი ვტეხავ როგორც ხედავთ კიდევ და კიდევ. მე ჯერ კიდევ არ შემეშლება. ესე. მოვტეხოთ. ოპა, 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 ოპა. ესეც ასე. ახლა წავიდეთ, წავიდეთ დროზე, მაგრამ აქ შუქი ვარ, ძალიან ცუდია. დაგიბრუნდით მეგობრებო. ესე იგი დავქრაფთოთ ახლა ჩვენი ყველაფერი, ეს ჯოხები გავაკეთოთ. გვაქვს ოთხი ცალი ჯოხი. ესე იგი დაგვჭირდება ხმალი. რა თქმა უნდა, დაგვჭირდება ბარი და მორჩა. დანარჩენი ასე, ეს ხმალი გადმოვდოთ აქ, ეს გადავდოთ აქ, ესეც არ გვჭირდება. აჯაღი არ დავამზადე, მაგრამ არა უშავს, იმიტომ ერთი ჯოხი არ უნდა, ორი ჯოხი უნდა მაგას. დაგიბრუნდით მეგობრებო, მოვტეხოთ ეს სამი ცალი, 1 2 3. პრინციპში რატომ უნდა მოვტეხოთ? იმიტომ რომ წავედით ახლა და ვიპოვოთ კიდე ხე. აი კაკრას ხე ვიპოვეთ, ავიღოთ და მოვტეხოთ. რითი მოვტეხოთ? ხმალი მაქვს ორი, კაი მაშინ ხმალით მოვტეხ. ცოტა სასაცილოა, მაგრამ არა უშავს. მოვტეხოთ და გავაკეთებ თან წერაქვს რაღა იყო იმასაც, ნაჯახსაც, იგივე ცულსაც. დავტოვე ხე, არ წავედით მაშინ. აქ ამ სახლში მერე ყველაფერს გადავტეხავ მე. და წავიღებ ჩემ სახლში. წავედი, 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 წავედი. ესე, ჰოპაც. ჯერ ხეები გაქვს დამავიწყდა. მერე ჯოხები. შემდეგ გადმოვდგათ ეს ხეები და ნაჯახი. მოდი აი ესე იგი. ყოველთვის დაგვჭირდება ეგ აბა. წავედით, წავედით. მოდი, ეს ვილიჯერი ემერალდებათ ხო, იმ ვილიჯერები. ძალიან ბევრად ყიდიან. აუ, დაიწყეს ახლა სიბრი წვიმა არის და ესენია და ეს საჭმელის რა არის? ბიბლიოთეკა? სახლი ყოფილა. ესე იგი, ავიღოთ ყველაფერი, ეს სახლები გავაცარიელოთ მთლიანად. მხოლოდ და მხოლოდ დავტოვოთ ყველა სახლი ვნახოთ რა, ოღონდ ახლა ყველაში არ დავცალოთ, მერე რო შემოვლიან ჩემი მეგობრები, ნუ ვითამაშოთ. ესე. ასე. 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 ესე იგი, რამდენი წიგნი გვაქვს? ოპა, 36 წიგნი გვაქვს. მაშინ დაგვჭირდება. მოდი ეს პიკექსით ბუხარი მოვტეხოთ. 1 2. არაფერი არ ხო? გავიდეთ სხვა ოთახში, აქ არის საწოლები, საწოლები აქ დაგვჭირდება და დავტოვოთ რამე საინტერესო თუ იქნება. კიდე ისინი. შემდეგ გავიდეთ აი აქ, აი ვაი. რამე დაგვჭირდება, გავიდეთ აქეთ. ეს მოვტეხოთ, არ, ეს დავუტოვოთ ახლა და საერთოდ მაინც ხომ დავუტოვოთ. ნახოთ რომელი ყველაზე კარგი სახლი იყო, ეგ მე რომელშიც შევედი. შიც დავსახდი, ეხლა შევიდეთ აი აქ. ეს რა არის? ალბათ რაღაცა არის. მოდი ეს არ მოვტეხოთ. რაღაცა აღარაფერი აღარ არის საინტერესო. წიგნები. ეს არ ვარ. ეხლა გავიდეთ გარეთ, გამატარეთ ვილიჯერო. გავიდეთ შემდეგ სახლში წავიდეთ, აბა. აქ ჩემი სახლებია, კაცო, წავიდეთ იქეთ. რაღაცა მახსოვს ერთი სახლი იყო ყველაზე მაგარი, თუ არ ვცდები, აი ამას შუშა. ხო თუ ეს რა მაღაზიაა? კი, შოპია. ხო? კი. მაღაზია. მაღაზია, სახლი მაღაზია. მაგარია აი. დოქრო არის? ავიდეთ ზემოთ. ჩემ სახლში. რამე არ საინტერესო. აა. ჰა, არაფერი. ფილობა სახლები. დამაყი შექმნას, მე მგონი ძალიან მაგარი სახლები ერთი ორი ცალი აქვს, მე მგონი. იმიტომ რომ ერთი მახსოვს სხვაგან იყო და ერთი მახსოვს ის რომელშიც ვარ ის არ. ეს რა სახლია კაცო? სახლია? არ ვიცი, მე მგონი ან სახლია ან ბიბლიოთეკა, მაგრამ აი ეს მაგარია, აი ეს ზემოთ რო ასანსვერი რო აქ. სახურავზე. ეს რა არის? მოდი ეს ნახოთ. რაღაცა იმას გავს, მაღაზიას. თუ რა ციხე არის ეს? კი, ციხეა. თუ ბარია, არ არ ვიცი, ალბათ ბარია. ან ციხე. ნუ აქ შუშებია და რა არის ეს? მოდი ყველაფერი დავაცარიელოთ, ეს რატო ჩაკეტილი? ბატონი არ დარჩა. აი ეს მას დააღებოდი. ეგ ნახოთ რა არის. ეს გასაკეთებელია? ნახოთ რა. არ ვიცი, გავიდეთ. ამის იქეთ გზა არის? თუ რატოა გადაკეტილი? მოდი გავყვეთ. თუ არ ქნები მომიყრათ წავიდეთ. წავიდეთ, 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 წავიდეთ. აღარ არის იმის იქეთ? მოდი აბა ვნახოთ იმ მიწის იქეთ რა არის. ნეტა, აი ეს რა არის? სად მიდის? მატარებელი. სად მივიდის? ჯერ მოდი ვნახოთ მიწის იქეთ რა ხდება. მოდით აბა. ერთი, ორი. სამი, ერთი. სისხლი რატოა? არ ვიცი. მაგრამ მოდი ამ გზას გავყვეთ.. დავიწყები და მოდი სპიდი დავლიოთ. მაინც. თავდება უკვე? უკვე გასასვლელი აქვს. სკოლა. ხო, კი სკოლა არის, მაგრამ ამ სკოლაში არაფერი არ არის. კიდე გასასვლელი აქვს. ქვემოთ რაღაცეებია. გავდიოთ, გამოვიდგინოთ. აი, ვაი. გაიქცეთ, გამოიქცეთ, გამოიქცეთ. შევიდეთ, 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 შევიდეთ. მე? შევიდეთ, შევიდეთ, რა ხდება? სადა ვარი? მე მგონი მეღადავებიან ისე. უი, მაკდონალდ. მაკდონალდი, იუპუი, მე მგონი მაკდონალდი არ არის მაკდონალდს. ძალიან ცუდი. ბიბლიოთეკა. ჩუმად იყავი. ბოდიშით, მეგობრებო. გადავიდეთ, გადავიდეთ, გამიქეცი. ოპა, გამითავდა. მოდი ჯამბუქს დავხდ. დიდი სახლი იპოვე. მოდი, დავიდეთ. გადავახტეთ! ბოინ, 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 ბოინ. ვაი. სახლია? თუ არ არის? ვაი, არ არის სახლი. მოდი უკან და მეგონი ბოინ, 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 ბოინ. რა? დავბრუნდი უკან. ბოინ, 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 ბოინ. მე მგონი ეს არ მაკდონალდსი, ხო? ბოინ, ბოინ, ბოინ. ბოინ, ბოინ. ოხ, ახლა როგორ აქვთ გაცემული? ბოინ, ბოინ. ბოინ, ბოინ. რა არის ეგ? რკინის ლაბირინთი? თუ რა? ვა. აქ ის არის. რა მაგარია? ბოინ, ბოინ. აქ მოსასვლელი. მოდით, მოდით. მოდი ბოინ, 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 ბოინ. მოდი ეგ ვნახოთ რა არის. მაკდონალდს კი გავს, მაგრამ. აუ, ესეც გამიქრა სტრენჯი, რაში დავეხოთ რა. რა ვქნათ, როგორ გავიქცეთ? იქ, იქ, იქ რა არის? მოდი. არა, ჯერა ქილი დავწეროთ და დავბრუნდეთ სახლში. კილ. ვაი, დავეჭერა. კილ. მოდით. ბოინ, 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 ბოინ. აი, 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 აი. აი ეს გასწვრი. აი ამის გასწვრივ არის. ის რა არის? აი, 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 ეს არის, ეს სახლია. რომელიც მე ძალიან მომეწონა. აქედან შემიძლია კრიპერებს დავუშვა და მოვკლა. ესე იგი მეგობრებო, გემშვიდობებით ნახვამდის. თუ გინდათ რომ გამოიცეთ ესეთი ვიდეოები, დაალაიქეთ და გამოეწერეთ ჩემი არხი. ეს ვიდეო უნდა ავიდეს 15 ლაიქს.